სალმები ძვირფასო მეგობრებო, მსმენელებო, ერთ-ერთმა მსმენელმა მკითხა, მეორედ მოსვლა როდის მოხდებაო? სიმართლე გითხრათ, მე ამ კითხვაზე პასუხი არ მქონდა ზუსტი პასუხი. თან აქ ცოტა სხვანაირი გაგებით უნდა მიიღო ეს ინფორმაცია და ახლა მე შემთხვევით წავაწყდი ვალერია კაცოვას ვიდეოს. ახლა კი არა გუშინ წინ როდესაც ვეძებდი ვიდეოს მთვარეზე, გუშინ წინ იყო თუ ერთი 4 დღის უკან, რომ ჩავთე ინტერნეტი მე ჩავთე კვირას გონი, ხო? ხო და მაშინ წავაწყდი ამ ვიდეოს და როდის იქნება მეორე მოსვლა ვალერია კაცოვას ნათქვამით. მე თუ შემოგთავაზებთ ამ ვარიანტს. ხო, მე თვითონ იცით რა, ამ საკითხში მთლად არა ვარ გარკვეული, მაგრამ ისმაილ პერესმა თქვა ერთხელ, თუ რას ნიშნავდა მეორედ მოსვლა, მაგრამ დამავიწყდა. ვიდეოში კი მაქვს ეს ჩაწერილი, ოღონდ არ მახსოვს რომელ ვიდეოში. ამიტომ მოდით მოусვინოთ ერთად. 2000 წელი ელოდებიან ქრისტიანები ქრისტეს მეორედ მოსვლას. უფრო დიდხანს ელოდებიან თავის მისიას ებრაელები. მაგრამ ებრაელებთან ცოტა სხვანაირადაა საკითხი. მათთან მისია მოვიდა, მესია, მაგრამ ებრაელებმა ვერ მიხვდნენ, რომ ეს იყო მათი მესია, იოანე ნათლისმცემლის სახით. ის მესია, რომლითაც ელოდებოდნენ ებრაელები, იყო იოანე ნათლისმცემელი, მაგრამ იმისთვის რომ ხო ახლა მე თემას გადავუხვიე, თუმცა მაინც ამ თემასთან არის დაკავშირებული. ეს ინფორმაცია სულ საწყაროდან მაქვს მე აღებული. წიგნიდან მიშელ დემარკეს წიგნიდან ტიაობა ოქროს პლანეტა. იქ ტაო ეუბნება ამათ. მიშელს ეუბნება, რომ ებრაელები, ფარისევლებს უნდათ ებრაელების გაკონტროლება, რომ მათ ხელში ყოფილიყვნენ და ამიტომ მაგათმა ტყვილი ინფორმაცია გაავრცელეს, რომ თითქოს მესია უნდა მოვიდესო. არა და მესია მოვიდაო იოანე ნათლისმცემლის სახით. და რადგან ეს ინფორმაცია, ცური ინფორმაცია უკვე გავრცელებული იყო ებრაელებს შორის და ებრაელები ცრუ მესიას ელოდებოდნენო, სხვა გზა არ იყო. და როდესაც იესო, ახლა ოღონდ არ ჩამქოლოთ, და ამას ამბობს, იგი წერია მიშელ დემარკეს წიგნში, როდესაც იესო წავიდაო, ხო ვიცით რომ 12 წლის შემდეგ იესოს ეძებდა მისი მშობლები, რადგან გაქრა ბავშვი. ხო, და ის მერე არც კი დაბრუნებულა უკან. ხო, მიშელ დემარკეს წიგნის მიხედვით, არც კი დაბრუნებულა უკან. ის მოკვდა იაპონიაში, ძმა წაიყვანა თან. ძმა მოკვდა უფრო ადრე, არ მახსოვს სად, მერე მან მოჭრა ძმას თმები და ბოლოს ჩავიდა იაპონიაში. იქ ერთ-ერთ კუნძულზე დოკუმენტალურად კიდევ არის დაფიქსირებული ეს ფაქტები. მე ყველა ინფორმაციას თქვენ ახლა არ გაცვდით. მართლა არის დოკუმენტალურად დაფიქსირებული, რომ იესო ცხოვრობდა იაპონიის ერთ-ერთ კუნძულზე, იქ დაქორწინდა. ეყოლა 3 თუ 4 ქალიშვილი, რომლებიც მაღლები იყვნენ, კი იცით, საერთოდ აზიატელები დაბლებია, ხო? ახლა არა და ადრე იყვნენ უფრო დაბლები და იესოს სასაფლაოც კი არსებობდა მისი ძმის, სადაც მან ჩამარხა თმა ძმის მაგივრად. და მაგრამ მე მინდა კიდევ გითხრათ, რომ ბევრი იესო არსებობდა. ბევრი იესო. მე თქვენ გინდა დაიჯერეთ, გინდა არა, ეს თქვენი საქმეა, როგორ თქვენ რეზონირებთ. მაგრამ იესოსთან დაკავშირებით მეც ღიად მაქვს ეს საკითხი. ჩემთვისაც ბევრი რამე გაურკვეველია, მაგრამ ამ დადასტურებულ ფაქტებს გვერდს ვერ აუვლი, ხო? და ამ იესოს მაგივრად ტაო ეუბნება მიშელ დემარკეს, იქ იმ პლანეტაზე შეეძლოთ ადამიანის სხეულის შექმნათ, როგორც დღეს იქმნება ადამიანის სხეულები, კლონები. ამდაგვარი სხეული შეეძლოთ შექმნათ 24 საათში, მაგრამ არა მხოლოდ სხეული, თუ დედამიწაზე
მხოლოდ სხეულის ქმნიან და ცნობიერებას ჩიპის სახით უდებენ ამ სხეულს და კლონებად უწოდებენ, იქ არა, იქ მარტო სხეულს კი არ ქმნიან, იქ წვრილ მატერიებსა, წვრილ სხეულებს, ჩვენ ხო გაგვაჩნია წვრილი სხეულები, თუმცა სიბერეში ყველა სხეული არ მოყვება ადამიანს, ზოგი სულსაც კი კარგავს თავისი ცხოვრების გზაზე. ეს სიმართლეა, ზოგი სულსაც კი კარგავს და ზოგი სული ენაცვლება დემონური არსებებით. მე ვიცნობ ისეთ ადამიანს, რომელშიც ზის დემონური არსება, მაგრამ მე სახელს ვერ ვიტყვი, მე აქ ვერ ვიტყვი ღიად ამას, რადგან ის ადამიანი ჯერ ცოცხალია, მისი ნათესავებით არსებობენ და შეიძლება ვერც გამიგონ, მაგრამ ის ადამიანი წარსდგა ჩემ წინაშე, როდესაც გამაცნეს დემონური სხეულით. მე მაშინ არ შემშინებია, მე ვიფიქრე ალბათ ილუზია მეთქი ან галлუცინაცია და სინამდვილეში მართალი ვყოფილვარ, შემდეგ მე გავარკვი ახლა მოგვიანებით რომ შევისწავლე რამდენიმე საკითხი, რომ ხო კითხულობ, ხო უსმენ, კითხვით არა, უსმენ უფრო. თან საქმეს გააკეთებ მოსმენის დროს და აღმოჩნდა რომ მე მართალი ვყოფილვარ იმ მხრივ რომ მე არ მომჩვენებია. და ეს შემდეგ ერთ-ერთმა პიროვნებამ იქ ტაოს მცხოვრებმა თავისი ნებით დათანხმდა რომ ისი სული გადაეტანა ამ ფიზიკურ სხეულში. ხო, გახსოვთ იესო ქრისტემ სასწაულების ჩადენა დაიწყო 33 წლის შემდეგ. გახსოვთ, მანამდე მაგას სასწაულები არ ჩაუდენია, ჩვეულებრივ ბავშვად იზრდებოდა, მაგრამ იესო ქრისტემ დაიწყო ამ სასწაულების ჩადენა 33 წლის შემდეგ, როდესაც გაქრა და უცებ გამოჩნდა 33 წლის ასაკში. ბიბლიაში წერია ეს. ხო და აი ის პიროვნება მე გეუბნებით ერთ-ერთ ვარიანტს. მე დოკუმენტალურად ამას ვერ დავამტკიცებ, მაგრამ მე გეუბნებით ერთ-ერთ ვარიანტს. ყველა ვარიანტია გასახილველი. როდესაც რამეს იკვლევენ მეცნიერები, რა შვებიან ისინი, არა, მე მეცნიერი არა ვარ, მაგრამ მე ცნობის მოყვარეობა მკლავს, რადგან მინდა ყველაფერი გავარკვიო. ამიტომ მე არ მგონია ვინმე რამე საყვედური მითხრას. თქვენ ზოგიერთები რასაც უდახეთ სატანურს, ეგ არის ძველი სისტემის ძველი რეკლამებიდან და აგიტაციებიდან გამომავალი შედეგი. დგება დრო, არ მიწყინოთ, როდესაც თქვენ თვითონ დარწმუნდებით ამაში, მაგრამ თქვენ არ ხართ ჯერ მზად, აგიუარყო თქვენი, თქვენ რასაც ჭეშმარიტებად მიგაჩნიათ, თქვენ მალე მას თვითონ თქვენ უარყოფთ. მერწმუნეთ. კარგით, და ეს პიროვნება გამოუშვეს იესოს მაგივრად. იესოს სხეულში, სხვათა შორის, იესოს სხეული, არ ვიცი, საიდან მოიტანეს და რომელ სხეულზე საუბარი, აქვთ შენახული ამ ტიაუბელებს. მე დახატული მაქვს ჩემით ის წიგნში ეწერა, იქ ნახატი არ იყო მოცემული, მაგრამ მე მიახლოებით დავხატე ის ადგილი, სადაც განიშნებენ მარტო იესოს სხეული კი არა, ამათ შეგროვილი აქვთ რამდენიმე ადამიანური სხეული, რამდენიმე ჰუმანოიდური სხეული შესანახად, როგორც მუზეუმი. მაგრამ რისთვის ჭირდებათ ეს სხეულები არ ვიცი. და იესომ დაიწყო სასწაულების მოხდენა, მოინათლა და შემდეგ დაიწყო სასწაულების მოხდენა. და გახსოვთ ქალი, რომელიც იყო ალბათ დენით და შეხო
ამ იესოს ტანსაცმელს და განიკურნა. ხო, ბიბლიაშიცა ეს მოყვანილი. ხო. და ბევრი ასეთი. მაპატიეთ ქუდით რო ვცივარ, არა დღეს ისე არ ვცივა, ახლა კარგი ამინდებია, მაგრამ თმა შეღებილი რო არ მაქვს, მერიდება. თან გრილად ცოტა და მე ხომ მაწუხებს თიაქარი ყველგან, კისრის არეშიც. გუში მთელი ღამე საერთოდ ხელები მტკივა მე, რადგან ის მაქვს ნაზარდები, მაგრამ გუშინ ჩამძინებია მარცხენა მხარეს, უშნოდ მქონდა ეთყობა ხელი და მტკივა ისეთი აყრუ ტკივილები, არასა სიამოვნო. ამიტომ სითბო უხდება, ამიტომ არასე შეფუთული და ქუდი თან სეზონიცაა და მე ხა არ მიღებს თმები შევიღებო, იმიტომ რომ ნახევრად ცუდი ამინდებია და ნახევრად ქუდი მახურია ახლაც, ის კი არა, ღამითაც ლოგინში ქუდი მახურია. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია ინფორმაცია, რასაც მე თქვენ გადვდით. მე გარეგნობას არ ვაქცევ ყურადღებას და ხა მოჩანჩული არ ვდგები თქვენ წინაშე, მაგრამ ოთახში რო დაკეტავ კარებს, ახლა გარეთ კარგი ამიდია, მაგრამ კარებს რო გავაღებ სითბო შემოდის, მაგრამ ახლა რო წერ, ჩემი ხმა არ მინდა გავიდეს. თან ცოტა სკეპტიკურად მიყურებენ ჩემი ხაზეიგის ოჯახი, არჯერად ეცინებათ, ამიტომ მეჩვენია ჩემ გებოზე დახურულ კარში ჩავწერო, თუმცა ჩემი ხმა მაინც გადის, მაგრამ რას ვამბობ, ვინ იცის მე რას ვამბობ. მაშკა ვაგრძელოთ. მაგრამ ყველაფერს მიუხედავად, იესოც არ მიიღეს ებრაელებმა როგორც მესია. არ მიიღეს. და იესოს შემდეგაც კი ელოდებოდნენ ისინი თავის მესიას. წარმოგიდგენიათ? ხო, იოანეს სახარებაში წერია, მგონი თვალწდები აღწერილია იესოს მეორედ მოსვლა. აგრეთვე სახარაში ნახსენებია, მგონი სახარაშია ნახსენებია ანტიქრისტეს მოსვლა. არ მოსვლა სიმართლე გითხრათ, რომელ ადგილასაა. მაშ რას უნდა ველოდებოდით ჩვენ და ვის უნდა ველოდებოდეთ? ისმება ასეთი კითხვა, ორი კითხვა. ამ საკითხთან დაკავშირებით მხოლოდ ჰიპოთეზები არსებობს. ხო და ვალერია კაცოვა ეს ინფორმაცია გადასცა, ეგრეთ კი არა, ღმერთი კრიშნემ, იცით რა, ეს თქვენ არ იფიქროთ, რომ ეს როგორ შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს სიმართლე, რადგან ინდუსური დასახელება აქვს ამ ღმერთს, ხო? სინამდვილეში მნიშვნელობა არ აქვს, როგორი დასახელება აქვს ღმერთებს. ყველა ეროვნებაში თავთავისი დასახელებები აქვს, მაგრამ ეს ღმერთები ერთნი არიან, ერთ და იგივე. იგივე ბერძნული ეგრეთ წოდებული ღმერთები შეიძლება ჩვენთან სულ სხვა სახელებით იყვნენ, შეიძლება რუსეთში კი სულ სხვა სახელი აქვთ, სლავიანებს სხვანაირი დასახელება აქვთ ღმერთების მიმართ. ხო და იცით რა, ურაზრს იტყვით, რომ ეს არასწორია, ან ეს სწორია. იმიტომ რომ ამის გარკვევა რთულია, მაგრამ ბევრ კონტაქტორს უთქვამს ეს, რომ ღმერთები ერთ და იგივებია, ესენი ვისაც სცემდნენ თაყვანს, მაგრამ ყველა ერთშიო სხვადასხვა სახელები აქვენო მაგათ. მაგალითად, ხომ არსებობდა პრომეთე, ხო? პრომეთეს მაგვარი არსებობდა ამირანი ქართველებში. ხო და ამირანი მიჯაჭვულია კავკასიონის კლდეებზეო. ხო? ეგრევე პრომეთეა მიჯაჭვული სადღაც კლდეებზე. მაგრამ იქ თუ და სხვანაირი ინფორმაცია. ის ვიდეოები, რომლებსაც მე თქვენ ახლა გიდებთ, რაც შეეხება აი ღმერთებს, იმათ, ამათ, მე მეცნიერულად ამას ვერ დავამტკიცებ, მაგრამ ვერც კონდაქტორების ნათქვამს ასე ვთქვათ შევამოწმებ. რატომ და მე წვრილ სამყაროს ვერ ვხედავ. მე კი რაღაც ხელვები მაქვს, მაგრამ წვრილ სამყაროს ჯერ ვერ ვხედავ, მაგრამ ახლა ისეთი ენერგიები წამოვა ამ 2006 წელს უფრო გაძლიერდება
ენერგიები ამ ხრივ ჩვენ არ დაგვინდობენ არა ცუდად არ გამიგოთ მე უსვენდი ერთ-ერთი კონდაქტორს გამოსვლას ერთ-ერთი ქაბატონისა ჩვენ ენერგიები არ დაგვინდობენ იმ ხრივ რომ ჩვენი გახვეწება უნდა ჩქარა და ამიტომ ეს სისწრაფით მოხდება დრო ხო ისედაც აჩქარებულია და არა დრო არ იწვევს იმიტომ რომ ჩვენ მტრებსაც არ ძინავთ კაცობრების მტრეს და დროის ხაზებიც გაყოფილია და კიდევ რამე გითხრათ მე ვამბობდი აი ჩემი ნათესავებთან კონტაქტი არ მაქვს მეთქი ხო ერთ-ერთ ვიდეოში სინამდვილეში რა ხდება ახლა სხვანაირად ნუ გამიგებთ ხო მე ხო გეუბნებოდი თქვენ რომ არსებობს ვიბრაციები ხო თუ თქვენ მაგალითად ვინმესე მეტი ვიბრაცია გაქვთ თქვენ ამ ადამიანთან კონტაქტი არ გექნება თუნდაც ეს იყოს საკუთარი შვილი საკუთარი და მეზობელი ახლონათესავი შურეული ნათესავი ახლობელი თუ თქვენ მაგაზე მაღალი ვიბრაციები გაქვთ ამ ადამიანებზე მაღალი ვიბრაციები თქვენ მათთან კავშირი არ გექნებათ მათ თქვენ არ ენდომებით არ დაინტერესებს მაგათ თქვენი თავი თქვენი ცხოვრება ხო და ხანდახან მე ეს მავიწყდება ხო და შვილი ბავშვით გული დამწყდება ხოლმე მაგრამ შემდეგ ვეკითხებით ჩემ თავს სახელი კი ლალი შენ ახლა შენთან რო დადიოდნენ შენი ნათესავი თუმცა ორი მამი და მყავს აქ მამი და შვილები მეგანა ამდენამეს მოვასწრებ ისედაც ვერ ვასწრებ მე ხო ვერ ვასწრებ იმიტომ რომ დრო უნდა ყველაფერს აქეთ რაღაც ყოფა ყოველდღიური ყოფის საკითხებია გადასაწყვეტი აქეთ მოწესრიგება აქეთ დაბანვა აქეთ ხო აქეთ სარეცხები აქეთ ცოტა კი ერთი ოთახი მაქვს მაგრამ იმასაც ძლივს ვალაქ ამიტომ ვამბობ დრო ხელად გარბის და მე პირიქით გულისხმობაში მადლობელი ვარ რომ მე არავინ მაწუხებს იმიტომ რომ ჩვენთვის თამარია ეს ჩემი სულიერი განვითარება არ ეს იმას არ ნიშნავს რომ მე ნათესავე არ მინდა როგორ არა მე რატო უნდა ვიყო მათ მიმართ ნაწყენი უბრალოდ ყველას თავისი პრობლემა აქვს დღეს ხო ყველა თავის პრობლემაშია ჩათრეული ჩემთვის ეს დადებითი პრობლემა წყალებში ეს რასაც მე ვაკეთებ და მე მაქვს საშუალება და მე თუმცა ადრე კიდე არავინ მატეხავდა თავს მაინც მაგრამ ახლა მით უმეტეს მე მიხარია მე რომ მაქვს დრო და ხელს ამიშლის არავინ ჩემი საქმის გაკეთებაში იმიტომ რომ დასვენება მინდა რა თქმა უნდა მოდით ისევ ახლა ისევ ჩემ თავზე ვლაპარაკობ მეტყვის ოგი სვენელი მაგრამ მე უბრალოდ მაგალითი მოგიყვანეთ ახლა ისევ დაუბრუნდეთ თემას ვალერია ნახა ეს უკვე კიდევ შეგახსენებთ რომ ვალერია კალთova საწვდენ ინფორმაციას გაცნობიერებული სიზმრების დროს და ახლა ის ამ მომენტშიც იყოფება გაცნობიერებულ სიზმარში და ხედავდა კერპს და ამ კერპიდან კერპს მოსცილდა ახალ ფიგურა ეს იყო ახალგაზრდა მამაკაცი რომელსაც ჰქონდა წვერები და ულოშები პერანგი გრძელი პერანგი მუხლების ქვევიცოდა ეცვაო ამ პიროვნებას და სარტყელით იყო სარტყელი ქონდა წელზე გაკეთებული ფეხზე ეცვა ტყავის ფეხსაცმელი ადრე იყო ცხრიანი ფეხსაცმელები ასე ამოწეული ასე ზღაპრებში რა ნაჩვენები ასე ამოწეული ცხრიძევით მაშინ იყო მოდაშის და შავი შარვალი ეცვა რომელიც ამ ნახევრად ჩექმები ეცვა ამას და ჩექმებში იყო ჩაყოლებული მაპატიეთ ახალგაზრდა კაცი დაჭდა ქვაზე რომელიც თვითონ ამოვიდა მიწიდან მას ჰქონდა ლურჯი თვალებიო არა გალუბე გლოზა ცისფერი თვალები ხო არა მე დასუსტებით მიყვარს თქვა ცისფერი თვალები ჰქონდაო მე მერქვაო კრიშნა არა კრიშნე მასე მიწოდებდაო მე თქვენი წინაპრები და ხმა შიგნით მესმისო მაგრამ ვიციო რომ ამას ეს ახალგაზრდა კაცი ლაპარაკობსო მესაუბრებაო
მე ვეუბნებოდიო ხალხს სიხარულზე, ვესაუბრებოდიო, რომ ყოველ დღე სიხარულით უნდა იცხოვრონო. მე რამდენჯერმე სწორად როგორ ვთქვა, მოვდიოდიო მიწაზე, ვიბადებოდიო მიწაზე სხვადასხვა სხეულებში. და ხალხი მე ცნობდაო, როგორც ცნობდაო ერთმანეთს განსახიერებების შორისო. სულები ესე იგი ცნობდნენ ერთმანეთს, როდესაც ტოვებდნენ სხეულს. და ხალხმა იცოდაო, რომ ისინი რა ცხოვრებასაც გადიოდნენ იმ მომენტში, ეს პირველი და უკანასკნელი არ იყო. ყოველთვის იცოდაო ხალხმა, ყოველთვის, რომ ერთი განსახიერებიდან მოხდებოდნენ შემდეგ განსახიერებაში. და ეს გრძელდებოდაო მანამ, სანამ ხალხი არ დაარწმუნესო იმაში, რომ ისინი მოდიანო ერთხელ და ერთჯერ. ესე იგი, ხალხი დაარწმუნეს იმაში, რომ სული არ არსებობს, მხოლოდ მათი სხეულებები იბადებოდნენ ერთხელ და ერთჯერ. მე აქ ვიბადებოდიო კალიდეს სახელით, კრიშნეს სახელით, სამხრეთ მიწებშიც მოვდიოდიო კრიშნას სახელით, აგრეთვე მოვდიოდიო ხალხთან მდინარეზე ვცხოვრებ, მდინარის სახელწოდება იყო ასრისი. მე მოვდიოდიო მათთან, რომლებიც თვლიდნენ თავის საკუთარ თავებს ღმერთებად რჩეულებად, ღმერთისგან რჩეულებად და ყველა ადამიანებისგან იქ ჩემი სახელი იყო იეშუა ან იესო და ეს იყო ყველაზე რთული განსახიერება ჩემი დედამიწაზეო. მე ყოველთვის ვესაუბრებოდი ხალხს ცხოვრების სიხარულზე და არა სიკვდილზე, მაგრამ დაბრმავებულმა მინდევრებმა გვტრებად არ დატოვეს. მე მათ ბევრჯერ ვესაუბრებოდი ამაზე და მაინც მაგათ მაირჩიეს სიკვდილი და ტანჯვა. და დღეს თუ დამიჯერებენ მე რომ მე იესო ვარ, ეს ცოტა ჩემი დედამიწაზე ყოფნისას მე არ ველაპარაკებოდი ხალხს ტანჯვაზე, მაგრამ იმ დროინდელმა ხალხმა აირჩიეს ტანჯვა, როგორც ცხვრები ჩვენიერები არიან და მისდევენ ლიდერს თავის ბელადს. აი, ამდაგვარ სიტუაციაში იყო ხალხი. რადგან ხალხი დაარწმუნეს, რომ ტანჯვის გარეშე ჩემ სამეფოში არ დაიშვებოდნენ. და მეც მომიწიაო დატანჯულიყავიო იქ ყოფნისას. და ამ ხალხის გამო, რომლებმაც ტანჯვა ერჩიესო, მეც დავიტანჯიო. მე არ ვატარებდიო ჯვარს და არ ვამბობდიო იმ ტანჯვებზე, რომელიც გახდაო ახლანდელი ქრისტიანობის სიმბოლოდ. მე არ ვქნიდიო ეკლესიებს და მათ მსახურებს. ისინი მოგვიანებით დაარსნა, ეკლესია დაარსდა მოგვიანებით, მსახურები გაჩნდა მოგვიანებით. ხალხი იმას ხედავდაო, რისი ხედვა ჰქონდათო ნაბრძანები. და მასე გრძელდება დღესაც. მე მაშინ არ გამომივიდა ჩემი მისიის ამოცანების შესრულება. ხო, ხალხს აგრეთვე უგზავნდნენ ღმერთის სახელის გამოთქმას თითქოს. ეს ჩვენი მტრები დადიოდნენ ჩვენ შორის ადამიანების სხეულებში დამალულნი. მე ვხედავდიო მათ მიერ დატყვევებულ სულებს. ეს ხალხი, ეს სულები იტანჯებოდაო გაუგებრობების შორისო და ღმერთო ნაირი სახელებით თემდენო თაყვანს. ამ ხალხმა ირწმუნა, რომ ისინი იყვნენ რჩეულიერი და რომ ღმერთმა მხოლოდ ისინი აირჩია თავის მისიისთვის. თავის უვიცობიდან გამომდინარე, მაგათმა არ იცოდნენ, რომ მათ მართავდა ხალხი. იგივე ანუნაკები, იგივე სხვა დამპყრობელები და იმ წიგნებს, ვითომ კანონმდებლებს თუ როგორ უნდა ეწუნათ, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ და ასე შემდეგ, რომელიც გააჩნია ყველა რელიგიას, აგრეთვე ვთქვათ, ინსტრუქცია იყო ამ მათ მიერ დაწერილი. მაგათმა დაწერენ თავისი
ზავეტი, რომელსაც ეწოდება ტანახუ. ტანახუ თურმე არის ძველი აღთქმა. ტორას, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ ძველი აღთქმაში რაც შედის, ამას ყველაფერს ქვია ტანახუ თურმე. მაგათმა დაწერეს, საკურველია ის ტორა და ტალმუდი. თავისი უვიცობის გამო მაგათმა არ იცოდნენ თუ ამას ყველაფერს ვინ ავრცელებდა დედამიწაზე და რატომ აღმოჩნდნენ ებრაელები ეგვიპტელების და ბაბილონელების ტყვეობაში. და ადამიანების ის სურვილი, რომ ყველას უნდა ქონდეს საკმარისი ქონება, ოქრო, ფული, ეს ადამიანების ეს სურვილი მაგათთან გამოიყენეს იმისთვის, რომ ეკონტროლათ ისინი და მათი არჩეული მიმართულებით გაიშვა ისინი. ხო, ამათ ნეგატიურ ანუნაკებს, ნეგატიური ვინც ადრე იყო ოკუპანტები, მაგათ უნდოდა დედამიწის დაპყრობა, დედამიწის მოსახლეობის დაპყრობა, გაკონტროლება, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ეს 24 წელსაა დაწერილი, ხო? არც ისე შორს. უბრალოდ ამ ნაჯერთა კუდელკინას აქვს ეს ვიდეო ჩაწერილი, თორე ვალერია კოლცოვას უფრო ადრე აქვს ეს ვიდეო ჩატვირთული ინტერნეტში. ეს არ დაგავიწყდეთ, რომ ეს ყველაფერი წარსულია. წარსული როგორ, ახლა ყველაფერი შეიცვალა და ბრძოლა მიდის იმისთვის, რომ დედამიწა სრულად განთავისუფლდეს ამ ბნელი ძალებიდან, ძალების გავლენისაგან. მათ უნდოდათო უსულო მონები დაეტოვებინათო დედამიწაზე. ხო, მინდა შეგახსენოთ, რომ დედამიწაზე ყველა ადამიანი არა, ადამიანი თუ არიან ადამიანები, ზოგ სული დაკარგულიათ, როგორც გითხარით, ზოგი კარგავს თავის სულს. ეს ერთი და სხვათა შორის კნязь მირესივო, რომ წერია ბიბლიაში და რომელიც იესოს წინაშე იესოს გამოცდიდა და აყენას ეს სამყარო შენი იქნებაო თუ ჩამივარდებიო მუხლებში. სხვათა შორის მე აქ რამდენიმე ვიდეომა არსებობს ასეთი არხი, რეალური მისტიკური ისტორიები, რეალური მისტические ისტორიები, რომელიც ავტორია, ბლოგერია ალენა ვოლკოვა. ფლობელი ძალის, შავის, თეთრის, ახლა თქვენ მეტყვით სატანურია და ესა. გინდა სატანური უძახე, გინდა არასატანური, ეს არსებობს. ისევე როგორც არსებობს დაავადების ვირუსები, თქვენ მათ ხედავთ? არა, მეც ვერ ხედავ, მაგრამ დაავადებები ხომ არსებობს. მოდი და ვუარყოთ ის, რომ გრიპი, პნევმონია და სხვადასხვა დაავადებები ხარიდან მოდის. საკურველი ეს სისულელეა. და ამ ვალკოვას ხშირად ჰქონდა კონტაქტი ჯოჯოხეთის ბრძანებელთან. და როდესაც ამბობენ სულს ნუ მიყიდითო ეშმაკს, აი ამასეა საუბარი. სინამდვილეში როგორ ხდება სულის მიყიდვა? ეს ხდება თქვენი ცხოვრების პერიოდში, არის თურმე რიტუალები, რომლითაც ძალიან იოლი ჩასატარებელია თურმე, სადაც შეგიძლიათ გამოიძახოთ ეს ჯოჯოხეთის ბრძანებელი და მიყიდოთ მას სული, იმ სურვილის ასრულების სამაგიეროდ, რაც თქვენ გინდათ, ხო? ამაზე საუბარი. სხვათა შორის პოლ მაკარტნი არა. ერთ-ერთი მისი გუნდის წევრი, არ მახსოვს გვარი და სახელი. მე ვიდეო არა, ჩანაწერი მაქვს, იქ უნდა ავტვირთო. პრინცესა დიანაზე და იქ ალენა ვოლკოვამ ჩამოთვალა ის ცნობილი პირები, რომლებაც მიყიდეს სული ეშმაკს. ხო და იმ მომღერალს ვერ გავიხსენე სახელი. გამოუძახებია ეშმაკი და მიუყიდია სული ეშმაკზე და 20 წელი რო გავიდა, წაიყვანა ეშმაკმა მისი სული. და ბევრი ასეთებია, ბევრი. უბრალო ხალხიც არიან, რომლებიც
ყიდიან თავისულებს იმისთვის, რომ დღეს ამ რეალურ ცხოვრებაში ის ხანმოკლე ცხოვრება, რომელიც აქვს ადამიანს დედამიწაზე, ზოგიერთს უნდა გაატაროს კარგად, მაგრამ სიკვდილის შემდეგ სული ვერ დაუბრუნდება თავის წყაროს. ამიტომ ვამბობ მე. ამიტომ მეც ვამბობ, საერთოდ კი მე მესმის ძალიან ძიმე პრობლემები აქვს ზოგიერთისთვის დედამიწაზე ცხოვრება სამოთხეა, ზოგიერთისთვის ჯოჯოხეთია, გააჩნია როგორ პირობებში ცხოვრობ ჩვენ. მაგალითად ადრე წლებში, წინა წლებში ჩემი ცხოვრება გავდა ჯოჯოხეთში ცხოვრებას. ხო, ახლა რა შემიძლია ვთქვა? ბედნიერი ვარ. ხო, კი მე ვარ მარტო დარჩენილი, ჯანმრთელობა დაკარგული, მაგრამ მე ბედნიერი ვარ მაინც, იმიტომ რომ ჩემზე გავლენას არ ახდენენ არც ჩემი ნათესავები, არც მამა ჩემი, არც დედა ჩემი. ორივე ცდილობდა მის შკوازზე ვეტარებინე. მე ანგარიში არ მისწორებდნენ. მე მამა ჩემთან მით უმეტეს, მამა ძალიან მიყვარდა მე, ძალიან. ხო და რას გეუბნებით? არიან მშობლები, რომლებიც შვილების ერთნაბიჯზე გაშვება არ უნდათ, ეშინიათ რომ სიბერეში უპატრონო დარჩებიან, მაგრამ მამა ჩემსაც თურმე ესტომებია. მაგრამ ის გარდაიცვალა და მე დავრჩი მარტო. ეს ერთ მხრივ, მეორე მხრივ, მე მადლობელი ვარ, რომ მე არ შემიქნია აქამდე ოჯახი, რომ მე მაქვს საშუალება ვიზრუნო ჩემს სულიერ განვითარებაზე. მართალია, ჯანმრთელობა არ შემჩა, მაგრამ ეს დროებითია ყველაფერი. მე ბედნიერი არ, იმიტომ რომ ჩემ კი არიან როგორ არა ნერვების მოშლას ბევრი ცდილობს, იმიტომ რომ ჩვენ ხო ხალხს ვერ შევცვლით. ვერ შეცვლით ადამიანი თუ არ უნდა შეცვლა. მე ხა გითხარით, აი წვრილმანებს ვაკვირდები, იმიტომ რომ იმ წვრილმანებიდან შედგება ჩვენი ცხოვრება. და რატო ვცდილობ რომ წვრილმანებს დავაკვირდე და გამოვასწორო ჩემი შეცდომები? თუ ჩვენ დღევანდელი დღე უნდა ვიცხოვროთ როგორც ბოლო დღე. და ჩვენ თუ არ მევაქციეთ ამ წვრილმანებს ყურადღება, მაშინ ხვალინდელი დღე უარესი იქნება, ხო? აი რო გითხარით ახალ წელთან დაკავშირებით. იცით რა? მე მივატოვე ყურადღების მიცემა იმაზე, თუ ხალხი რას ფიქრობს ჩემზე. არა, სხვანაირად არ გამიგოთ. მე რას გეუბნებით ამან? აი მაგალითად მე რომ წამოვედი აფხაზეთიდან, მამა მომიქრა და მე იქ არ ვცხოვრობ. შეიძლება არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ დარჩა უპატრონოდ, რა სჭამს ალბათ ნახლებთ შეერია და კი იცი, ხომ იცი და ზოგი ადამიანი ისეთი ცინიკურია. ხანდახან ასეთი ფიქრები შემომეპარება, რომ ის ახლა ჩემზე ამას იტყო და ეს ახლა ჩემ ხო ვიცნობ მე, ყველას ხო ვიცნობ ამ ადამიანებს. ის ახლა ამას ჩემზე იტყო და ეს აზრი რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ამ ასეთ ფიქრებს არ მიცეთ განვითარების საშუალება თქვენ ტვინებში, თქვენ აზრებში, რატომ? ეს შეგიპყრობთ. აი იგი ამას ამბობს და მე როგორ დაუმტკიცო, რომ მე ასე ვარ, ბედნიერი ვარ, ეს ვარ. არა არის საჭირო ვინმეს რამე დაუმტკიცოთ. იფიქრონ. უკაცრავად პირი გამიშლა. იფიქრონ, რაც უნდა ის იფიქრონ. თქვენ მომავალს თქვენ თვითონ ქმნით. ახლა ჩემ მომავალს მე თვითონ ვქმნი. და მე ის ენერგია, რომელიც მე დამემატა იმისთვის, რომ გავაგრძელო ჩემი ცხოვრება, იმისთვის მაძლევე მე ამ ენერგიებს ზეციდან, რომ მე ჩემი საქმე ვაკეთო, ხო? კაცო, შეიძლება ბევრმა იცინოს იმაზე, რასაც მე ვაკეთებ, მაგრამ მე რასაც ვაკეთებ, მე ის მგრის სიხარულს და რეზონირებს ჩემთან. რეზონირებს ახლაც ჟვანტმა გამიარა. და
მართალია, ასეთი აზრები დაგიბრუნოთ, ის ამას გაიფიქრებს ჩემზე, ის ახლა ფიქრობს ამას ჩემზე, ასეთი აზრები უკუაგდეთ. ნუ მიაქცევთ ყურადღებას. ასეთი აზრები თუ შემოგივიდათ, გაფანტეთ იქეთ, მოიცილეთ. რა ნიშნობა თქვენი ახლობლები, ნათესავები ან ნაცნობი ან მეზობლები ამ ხრით თქვენზე რას ფიქრობენ? ყველას თავისი ცხოვრება აქვს. ყველა თვითონ აგებს პასუხს. თქვენ გქნით თქვენ მომავალს. და ჩვენ თუ მივაქციეთ ყურადღება ის რაც გაიფიქრებს, ის რაც ფიქრობს, ალბათ ის ამას ამბობს ჩემზე, ალბათ ის ამას ამბობს ჩემზე. იტყვია. ჩვენ ხო ხანდახან ვლაპარაკობთ ვიღაცაზე რაღაცეებს, ხო? აი მე ამას ვიჭერთ. ხო? აი ამან ეს გააკეთა, ის გააკეთა. ხო იტყვი, უნებლიეთ. ჩვენ ყველა არასრულყოფილები ვართ. უნებლიეთ, მე არ ვამბობ რომ სრულყოფილი არავინ არა დედამიწაზე. ისეთი ცხოვრება გვაქვს ჩვენ ყველას განვლილი სულეს დედამიწაზე, მაგრამ შენ როდესაც ცდილობ შენ შეიცვალო და როდესაც შენ შეცდომებზე იჭერ შენ ფიქრებს, ამას ხო არავინ ხედავს შენ გარდა? არავინ ხედავს, არავინ ამჩნევს შენ რას ფიქრობ, ხო? მაგრამ სეციური სამყარო ხო ხედავს შენ რა ფიქრები გაქვს? შენ გულის ნადებს ვერ დამალავ მაგადგან. შეიძლება დამალო გამოღვიძებული არა ისეთი ადამიანისგან, თორე გამოღვიძებული ადამიანისგანაც ვერ დამალავ. ის ხედავს, ის შენ კითხულობს ღია წიგნივით. არ როგორც ბერეგინია, ალიონა, პანდორა, ლეტალია, ისინი ხედავენ ადამიანს. ისინი შედიან მის სხეულებში. ისინი ხედავენ ხო პარაზიტებს, ამას, ყველაფერს ხედავენ, ხო? და ამიტომ ვამბობ. ჩვენ გულის ნადები უნდა ნადებისგან გავიწმინდოთ. ან ხო გეუბნებით ხანდახან ფიქრობ ერთზე და უთებ ისე გადავდივარ საერთოდ შეუმჩნევლად, რაც მნიშვნელოვანი არა, რაც ტუტა ცარიელი სიცარიელე ჩემთვის. კი, ყველაფერი საჭიროა. ყოფი ეს ყოფადი რაღაც საქმიანობა პრობლემები ეს არის. მაგრამ მე რას გეუბნებით? ჩვენ მე მაგალითად აი სულ ვამუშავებ ჩემ თავს, მაგრამ მაინც ვუშვებ შეცდომებს. მაინც ვიღაცას გავჭურავ. აი ჭორია ის შენ რომ ამას იტყვი, აი მაგათ ნახე რა დატოვე. ხომ ხდებით მე რას ვამბობ? ხო და ამას ქვია დამუშავება საკუთარის თავის. ნუ რავის აზრს ნუ გავითვალისწინებ თუ თქვენ განვითარებას ეწინააღმდეგება. თქვენ თვითონ გული გიკარნახებთ. და ჩვენი ძველი მეპატრონეები ცდილობდნენ ჩვენ ადამიანები ვექციეთ საქონლად. და ამისთვის მაგათმა გამოიყენეს რჩეული ერი, რომელიც თითქოს და ამათმა ლაბორატორიებში გამოიყვანეს, მაგრამ მიშელ დემარკეს ამბობით, რაც მას უთხრა ტაო, ებრაელები თურმე არიან დედამიწის მეორე კატეგორიიდან და მათ გაუფუჭდათ ხომალდი და იძულებული გახდნენ და შეუძლიყვნენ დედამიწაზე. მაშინ როდესაც ეს პირველი ებრაელები დაიშვნენ დედამიწაზე, რუსეთი არ არსებობდა, ისინი კრასნოდარის ტერიტორიაზე დაიშვნენ ესენი, კრასნოდარის ტერიტორიაზე. მაშინ იქ არანაირი რუსეთის ტერიტორიები არ იყო. მაშინ იქ იყო სიცარიელე, ველური ტყე, ველური ცხოველები და ასე შემდეგ. მაგრამ ხო, აქ იყვნენ 5 ადამიანი. თუ არ ვიცი რამოდენიმე ადამიანი იყო, არ მახსოვს რამდენი და ამ გარემონტების დროს ეს ხომალდი აფეთქდა. ეს 3 ადამიანი, რომელიც გადარჩა, 2 ქალი და 1 კაცი, მოშორებით იყვნენ, ამიტომ გადარჩნენ. და უკვე ვერ დაბრუნებოდნენ თავის სამშობლოში, ხო, თავის პლანეტაზე. და მაგრამ ამათ ჰქონდათ იარაღი, განვითარებული იარაღი თანამედროვე. და დაიწყდნენ ბრძოლა გადარჩენისთვის. ესენი ერთმანეთში
შევიდნენ ურთიერთობაში, ინტიმურ ურთიერთობაში და ახლა სახელი ამ კაცის არ მახსოვს, ეს კაცი და ორი ქალი. ეს ორივე ქალი გახდა ამ კაცის ცოლი. ხო, იქ სანამ იყო, სანამ მამიდი უწყობდა ხელს, ისინი იქ ცხოვრობდნენ, სანამ ცხოველები იყო, რომლის ჩამა შეიძლებოდა. შემდეგ ამათმა გააგრძელეს გზა და ჩავიდნენ დღევანდელ ისრაელის ტერიტორიაზე. და იქ დასახლდნენ. და ცოტა ხანში ისინი მიხდნენ თუ რა ბოროტი ადამიანებით იყო დასახლებული დედამიწა. იქ იყო მცდელობა, ვიღაც ბოროტი ხალხი შემოესია და იძულებული გახდნენ ეს ხალხი მოეკლა. ხო, იმ ქალებს, ხალბატონებს დაადვეს თვალი და ქონებაც უნდათ ხელში ჩაეგდოთ. ებრაელები, ამიტომ მე არ გამიკვირდა ამების გაგების შემდეგ, რომ ებრაელები ერთმანეთში ქორწინდებიან. კი, უმრავლად წილად კი, რომ შენარჩუნები და თავისი განშტოება, თავისი საგვარეულო, მაგრამ როდესაც მიშელ დემარკემ მკითხა, რატო არ დაეხმარებთ, ჩვენ არ გვეგონაო, ტაუმ თქვა. ჩვენ გვეგონა რომ ერთ 100 წელიწადში ისინი ასიმილირდებოდნენ სხვა ადამიანებთან, მაგრამ ებრაელებმა შეძლენო თავისი სულთა სისხლის შენარჩუნება. კი, ზოგი გაიფანტაო, ზოგი გაცრავად ზოგი ასიმილირდა, მაგრამ დარჩა ერთი რაღაც ჯგუფი, რომლებაც შეინარჩუნეს თავისი სულთა სისხლი. და ამათი ბიბლიის მიხედვით ებრაელები, ბიბლიის მიხედვით არის ბიბლიაში ეს თუ წერია და მეორე ვერსიის მიხედვით ებრაელების შექმნა ანუნაკებმა თითქოს ადამი და ევის სახით თავისი ერი შეიქმნა. ხო, ამას მე ვერც დავაზუსტებ, ვერც ერთს უარყოფ, ვერც მეორეს უარყოფ, ვერც ერთს დავაზუსტებ, ვერც მეორეს დავაზუსტებ. მაგრამ ვერსივი არის, ეს ფაქტია. და ეს პიროვნება, რომელიც გამოეცხადა ვალერია კათოვას, იმას ამბობს, რომ თითქოს ლაბორატორიაში გამოიყვანეს ანუნაკებმა რჩეული ერი. ხო. კარგი, დავტოვოთ, მე უბრალოდ თქვენ ინფორმაციას მოგაწოდებთ. ეგ ყო თქვენი ფიქრით, მე თქვენც მოიძიეთ, მე მინდა უბრალოდ თქვენში გამოვაღვიძო ცნობის მოყარეობა, დროა უკვე ყველანი გამოფხიზდე და ვეძებოთ სიმართლე. უნდა ვეძებოთ სიმართლე. სანამ ვიყოთ ყოლში, სანამ ვიცხოვროთ ყოლში. და ნუ რავის ნუ განსჯით იმაში, რომ დაუშვათ იმან არასდროს ინფორმაცია მოგაწოდათ. თქვენ ეძებეთ და აუცილებლად მოგივათ პასუხი. აი ამ საიდუმლო სახელმწიფოს შემადგენლობაში ადამიანების ხეულებით შედიოდნენ ესენიც, ანუნაკებიც, დრაკონიელებიც, ის ღვთისმლოცველები, ჩვენ გარშემო ახლა თქვენ გახსოვთ ფილმი, მე არ მახსოვს ფილმის დასახელება, მაგრამ სათვალეს რო პოულობს გმირი, ამ სათვალების დახმარებით ადამიანებს რო შეხედავს, ამ სათვალებს რომ გაიკეთებს ადამიანებს შეხედავს, ხედავს რომ ზოგი მათგანი უცხოპლანეტელებია, ხო? აი ამ დაგვარად ერთ-ერთ ვიდეოში ნათქვამი მაქვს მე, რომ ღვთისმლოცველები იმდენად არიან განვითარებული, მათ შეუძლიათ 1000 ადამიანზე იმოქმედონ მენტალურად ცნობიერებაზე, 1000 ადამიანის ცნობიერებაზე და მათ თვალში თავისთავად წარადგინონ როგორც ადამიანები. ამიტომ მალე, როდესაც ჩვენ ყველანი დავიწყებთ ხედვას, არა და აუცილებლად დავიწყებთ, ისეთი ძლიერი ენერგიები წამოვა, ყველას გაგვეხსნება მესამე თვალი, ნელ-ნელა. უბრალოდ ზოგიერთს ახლა ჩქარა ეხსნება, ჩქარა იხვიძეს და როდესაც უფრო მეტი ძლიერი ენერგიები წამოვა, გაუშვებენ, იმიტომ რომ გამოგვაფხიზლონ. ახლა ეტაპობრივად გვაძლევენ ამ ენერგიას, რომ ჭკვაც არ გადავიდეთ, იმიტომ რომ გაგაფრთხილებთ, უნდა გაგაფრთხილოთ, რომ მოემზადეთ, თქვენ ისეთ რაღაცებს ნახავთ. მე თქვენ ფოტოს განახებდით, განახებთ ახლა ერთ პიროვნების ფოტოს, მაგრამ მეშინია პანიკაში არ ჩავარდეთ, ან სუსტი ემოციის მქონე არ იყო ზოგიერთი,
არა ეს თემას ამ თემას არ ეხება, მაგრამ მე ვიდა თქვენ განახოთ უბრალოდ სული მინდის განახოთ იმ ჯოჯოხეთის ბრძანებელის ფოტო. არა, ჯოჯოხეთის ბრძანებელი სხვადასხვა ფორმებში წარსგება ხოლმე ადამიანების წინაშე. მაგრამ იმ მომენტში, როდესაც როგორც მეკითხარი თქვენ ალიონა ვოლკოვა რეალური მისტიკური სცენების ბლოგერი ერთ-ერთ საქმეზე იყო, უფრო ახალგაზრდა იყო, მას წაყვა მისი მეგობარი მკურნალი, მას არ ქონდა ძალა, მაგრამ მას გადაუღია ტელეფონზე ფოტოები. და იმ მომენტში ალიონამ თქვა, იქანიო ეს ეშმაკიც იყო და იქ რაღაც ხრელი ყოფილა და იმ ხრელში შესულა ეს ეშმაკიც და გამოუყვანია, ხა ძალით კი არა, გამოვიდა ეს ეშმაკი გარეთ და იქ ჩამოშდარა კიბეებზე და ამ დროს ამ ირინას გადაუღია ფოტო ალიონასა და ამ ბრძანებელზე ჯოჯოხეთის. ხო და თორე ის არავის შეჩვენება საერთოდ ეჩვენება მხოლოდ მათ, ვისაც სულის გაყიდვა უნდათ. ხო და თუ არ გამიბრასდებით განახებთ. თუ გინდა დაიჯეროთ, თუ გინდა არ დაიჯეროთ, მე მჯერა. იმიტომ რომ ალიონა ვოლკოვა ყვება თავის ისტორიას, თვითონ რაც გადახდა თავს და რაშიც მონაწილეობდა. ესენი ძალიან ბევრი კლანია რუსეთში და ესენი ეხმარებიან ზოგი ხალხს, ზოგი ფულს იღებს. ერთი წუთით აი მასე გამოიყურება ჯოჯოხეთის ბრძანებელი. ეშმაკი. არა, მაგი იცვლის გარეგნობებს, მაგრამ ადამიანების წინაშე საერთოდ უმეტესწილად ასე წარსგება ხოლმე. არ შეგეშინდეთ, ნახეთ რა მხელა თითები აქვს და შავი ბჭყალები. შავი ბჭყალები ნახეთ? ხო და თვალები შავი აქვს. მაგრამ კიდევ არ შეგეშინდეთ. რატომი და არ გამიბრაზეთ, მე რომ ეს თქვენ გაჩვენეთ. გახსოვთ იესოს წინაშე რომ წარსგა ჯოჯოხეთის ბრძანებელი სამყაროს, იცით რა, ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ, სიმართლეს უпроსტურად. ერთ-ერთი ალიონა ვოლკოვას ვიდეოში მან გამოიძახა ეს ბრძანებელი ჯოჯოხეთის და ცდილობდა მის მოკლას. არაფერი გამოვიდა და მან უთხრა, შენ იციომე რომ შენი განადგურება შემიძლიაო. იციომე შენ რას გაგიკეთებო? რომ იდოდესო, მაგრამ მე შენ ვერ მოჰკლავო. და რატო ვერ მოკლავს? თურმე ის ადამიანს ვერ მოკლავს. ამ ჯოჯოხეთის ბრძანებელი არ აქვს უფლება მოკლას მოკვდავი. მე ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. და რატო? იცით? მან რომ მოკვდავი ადამიანი მოკლას, მარადისობას დაკარგავს. და გახდება ჩვეულებრივი მოკვდავი. არ აქვს უფლება მოკლას ვინმე. კი, დაძალების უფლებაც არ აქვს, მაგრამ თუ ადამიანებს სურთ სული მიყიდოს მას, ანდა ზოგჯერ თვითონაც ცდილობთ ადამიანი მახეში გააბას, რომ სული გაყიდოს ადამიანმა. ეს ყველაფერი სიმართლე ახალხო. როგორც იესო იყო, როგორც თიშობელი იყო, როგორც ბუდა არსებობდა, როგორც კრიშნა არსებობდა და ასე შემდეგ. და კიდევ რა მინდა იცით გითხრათ? ახლა მე თქვენ კიდევ განახებთ ერთ ფოტოს. თუ როგორ გამოიყურება დემონური არსება ყველაზე დაბალი კატეგორიისა, რომელსაც ქვია ფლამასტესი. ხო, ეს პატარა კატას გავს, მაგრამ ფეხები არ აქვს, კულები არ აქვს, მხოლოდ პატარაური ხელი აქვს და ბალნიანია. ზოგს ბალანი დაცვენილი აქვს ალაქ-ალაქ. და ამ ეს ფლამასტესი გამოყავთ ხრელებიდან. ფლამასტესის იციან, მაგათმა იციან, რომელ ხრელში რა არსებები ბინადრობენ.
გამოყავთ იქედან და როდესაც უნდათ რომ ადამიანმა რაღაც ტანჯვა გადაიტანა და რომ გამოიკიროს, რომ განთავისუფლდეს, რომ შეუსუბუქდეს მდგომარეობა, ამ ფლამასტის უნდა უყუროს თვალში და ეს ფლამასტისი იწონის საერთოდ 6-7 კილოს, მაგრამ როდესაც ადამიანს ატირებს, თურმე იმატეს წონაში. ნერწყვი მოსდის ამათ პირიდან, ხოლო ესა მინუსი ნერწყვი. ადამიანებს ზიანს არ აყენებენ. ეს არიან ყველაზე დაბალი რანგის კატეგორიის დემონური არსებები. დემონური არსებები ყველა არა საშიში. ხო და მე ხა უბრალოდ გაჩვენე თქვენ ეს ფოტო, რომ აი ეს ბრძანებელი წასდგა იესოს წინაშე და იესოს შესავაზე მისი სული გაიყიდა. მას ევალება ეს, მაგრამ ვერ დააძალებს ვერავის და ვერავის ვერ მოკლავს. და რატო გითხარით ეს მე თქვენ, არის კიდევ თურმე სატანა ქვია არსებებს. ერთ-ერთი ვიდეოს მოვსვინე მე ალონასი, სადაც ის ყვება ამ არსებაზე. ხო, მას მოუკლია ადამიანი და მოკვდავის სახით გაჩნდა იმ გმირის წინაშე, რომელზეც ყვება ალონა და იმ კაცს დაუჭრია ეს არსება და ერთი ძვალი დაუტოვებია, მარტო წაუყია და ჩაუმარხია და იმ კვტარი უკვე არსების ძვალს იმხელა ძალა გააჩნდა. ამიტომ ვამბობ, მაგრამ კიდევ ფრთხილად უნდა იყო და არის კიდე სატანის შემცვლელი, რომელიც ისევე ასრულებს ოცნებას, აგისრულებს, მაგრამ შენ გჭამდეს იქნება წლების განმავლობაში. დაგალპობს. მე ამას რატომ გეუბნებით? რეალურად თქვენ ყველაფერს ამას შეეჯახებით რომ მოვა დრო. არ შეგეშინდეთ. არავის არ აქვს, ბუნების სულსაც არ აქვს უფლება მოკლოს ადამიანი თუ მას სიმშვიდეს არ დაუკარგავთ. კი არიან ისეთი ბუნების სულები, რომლებიც საფრთხეს წარმოადგენენ ადამიანისთვის. თქვენ არ ვიცი და თქვენ მშობლებს, თქვენ ბებიებს და ბაბუებს ალბათ ბევრი ისტორიები აქვს გაგონილი. კარგი, მოდით ახლა ისევ ეს თემას დავუბრუნდეთ. მოიცადეთ მე თქვენ ფლამასტინს გაჩვენებთ. ფლამასტესი უпростоრად. ახლა მე თქვენ განახევთ იმ დემონურ არსებას, რომელიც აგ რა ხელში უკავიათ. ნახეთ, ხელში უკავია. კატას გავს, მაგრამ კატა არა სინამდვილეში. და აგერ იქ ეძინა ფლამასტის და აქანე ღვიძავს, ნახეთ. აი ესა ფლამასტისი, ახლა აქ იყურება, არ ძინავს მაგას და ნახეთ, ის კაკლები არ აქვს თვალის. ან მწვანე თვალები აქვს, ან მეორე ფერი რა თქვა მაგამ? ხო, ორი ფერის თვალები შეუძლია. ორი ფერის თვალები აქვს. მწვანე და კიდევ არ მახსოვს მეორე ფერი. თუმცა ნათელძალებმა შეძლესო ზეების და პლანეტების განწმენდა, თქვენი ცნობიერება ისევ ანუნაკების ისევ ანუნაკებს ემსახურება უნებლიეთ და რადგან ჯერ ეს პროგრამა ჩადებულია თქვენში, ებრაელები დღესაც ელოდებიან თავის მესიას. ისინი ელოდებიან მეფეს და დიდარ სახელმწიფოს, რომელიც მართავდეს იქნება მთელ სამყაროს. და ეს ყველაფერი ებრაელებს ჩაუნერგეს ანუნაკებმა. მე იმისთვის მოვიდიო დედამიწაზე, რომ მათი სულები გადამერჩინაო, მაგრამ რადგან მათ აგიტაციიდან გამომდინარე ჩაუნერგესო, რომ მესია უნდა მოვიდეს და დაიპყროს მთელი სოფლიო და გახდეს სოფლიო მართველი, მაგათმა უარყვეს ამიტომ იესო და გააგრძელეს ასეთი მესიის ლოდინი, როგორც მათ აწყობდათ. ახლა მოვიდა თქვენი დრო, მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ მიშაახის სხეული ანუნაკებს გზად აქვთ. ამ სხეულში უნდა შევიდეს მონსტრი ნიბირუდან. ეს გარეგნობით ეს ადამიანი იქნება უბრალო, სასიამოვნო გარეგნობა ექნება. ის ცხოვრობს დასავლეთში, თუმცა სისხლით აღმოსავლური ადამიანია. მაგრამ ის იგრძნობს და არ დაუშვებსო მისი ერის დადგომას.
ისინი რომლებიც ხედავენ და იციან, უნდა შეცვალონ წინასწარმეტყველება და არ უნდა დაუშვან სამყაროში სიბნელე. წინასწარმეტყველება შეიძლება შეცვალო, შეიძლება ანიგილირება გაუკეთო, გაუქმო. როდესაც მე ვიყავიო მოწაფე, იოანემ გადაწერაო წინასწარმეტყველება და მოყვაო ანტიქრისტეზე. იოანეს ბევრი წერილები იქნა შეცვლილი და დამახინჯებული ებრაელების მიერ და იოანეს მიაწერეს, უბრალოდ იოანეზე თქვეს, რომ ის არის ანტიქრისტე. ეს ანტიქრისტე მოვა დასავლეთში როგორც მაქცია და თითქოს და მას ემდომება სამყაროს გაერთიანება, მაგრამ უნდება სინამდვილეში სულებზე ტოტალური კონტროლის დამყარება, ციფრული კოდების სახით, რომლების ჩიპების ჩანერგვას დაიწყებენ კანის ქვეშ. ამას უკვე აკეთებენ ჩინეთში. სხვა ქვეყნებში, მაგალითად ავსტრალიაში ნებით, ამერიკაშიც ნებით. მაგრამ ყველაფერს შეცვლა შეიძლება, მაგრამ იმისთვის რომ ყველაფერს შეცვალო, უნდა იცნობდე ნიშნებს. ამ აქციის ნიშნები და მისი დრო это переход на цифровые паспорта. არის ციფრულ პასპორტებზე გადასვლა. ციფრული პასპორტები არა ყველგან. ახლა ნათქვამი მაქვს მე, რომ პენსიონერების სოციალური ბარათებიც კი შემაცვლივინ ეს დროზე ადრე, რითაც მე ფულს ვიღებდი, 27 წლამდე ქონდა ვადა და სასწრაფოდ გამოცვალეს. არ ხედავთ, კიდევ კანონი გამოვიდა, ახლა იანვრიდან გზავრობის ფული უნდა გადაიხადო ბარათით, სპეციალური ბარათით. ხო, ხალხს უკვე აწვევიან, აჩქარებენ, რომ ხალხი შეეჩვიოს ბარათებით გადახდას. მე წინააღმდეგი ვარ, მაგრამ მარტო მე რას გავხდები? რადგან მე ვხედავ, რომ ნელ-ნელა საქართველოშიც უკვე იწყება ხალხის ერთ წრეში, როგორ გითხრათ, ჩასმა. ეს ნიშნებია ელექტრონული ფულის შემოსვლა, რომლებიც გაკონტროლება შეიძლება ამ პასპორტების მეშვეობით ან ჩიპის მეშვეობით, ან ისიც ითქვა, რომ თავშით ჩაუდგამენ რაღაცას, რომ ხედავდეს ადამიანი უკვე ტვინში, SMS-ები, ტელეფონები სახით კი არა, უკვე აზრების სახით მოგივა ტვინში, მოგწერენ. კი, ბევრის აზრი გამიგონია, რომ მე ეს მათ მოწონთ, რომ ეს არის კომფორტული, რომ ეს არის პრაქტიკული, აი საქმეც იმაშია, რომ ხალხს გონია, რომ ეს არის კარგი. ხო, ახლა არავინ გაძალებს მაინდა-მაინც არაფერს, მაგრამ იმის საჩივრება არის, რომ დადგება დრო, როდესაც საქართველოშიც გაიძულებენ ამის გაკეთებას. გაიძულებენ ამ მაგალითად პენსიონერები. გინდა არ გინდა, ფულს ვერ აიღებ თუ მათ კანონიდან მიღებული კანონიდან გამომდინარე არ მოიქცევი, ხო? შეიძლება საერთოდ დარჩე ფულის გარეშე. ხო, და უნდა სხვა ფული და პასპორტების გაუქმება, მაგრამ რას გეტყვით, იცი? მე ამის საერთოდ არ მიჩნია. იმიტომ რომ ვერ შეაჩერეს ვერაფერი იმ მატარებელს, რომელიც უკვე ამუშავდა და რელსებზე დიდი სისწრაფით მიდის. ეს არის ჩვენი მომავალის მატარებელი. ამიტომ ვამბობ, კი არ იყვიროთ, კი არ იჩხუბოთ, გარეთ კი არ გამოხვიდეთ მიტინგებით და კი არ მოთხოვოთ მთავრობას, რომ ეს შეცვალოს, ის შეცვალოს. არამედ თქვენ ფიქრებში, თქვენ აზრებში
შეარჩიეთ ის მომავალი, რომელიც თქვენ გინდათ. თქვენ თუ პოზიტიური დადებითი კარგ მომავალს შეარჩევთ, აი ეს უნდა ატრიალოთ სულ თავში, რომ ამ დადებით პოზიტიურ მოვლენას სხვების ესე იგი იგივე დადებითი პოზიტიური სურვილები შეუერთდეს და როდესაც ყველანი თქვენნაირად იაზროვნებს და ბევრი დაიწყებს ამაზე ფიქრს, გაჩნდება ღრუბელი წვრილ დონეზე, თეთრი ღრუბელი, რომელიც შეავსებს, კვებავდეს იქნება ჩვენ პოზიტიურ დედამიწის დროის ხაზს და გაძლიერდება. ხომ გესმით ჩვენი? ყველაფერს იკვებება. ნეგატიურიც იკვებება, ნეგატიური ხაზი, ნეგატიური აზრებით და განწყობით, პოზიტიური იკვებება პოზიტიური განწყობებით და სურვილებით. ხომ გესმით ჩემი? ამას დიდი მნიშვნელობაა. იმისთვის არა საჭირო რომ შენ მოიგო, გამოხვიდე და იჩხუბე და იყიდო და შენი ვიბრაციები დაფანდო. შენი მაღალი ვიბრაციები, რაც შენ შეიძინე, იმის დაკარგვა ხელად შეიძლება. შენ მაგალითად სულიერად მუშაობ შენ თავზე, ხო? და უცებ აგრესიას აყევი ან გაბრაზდი და ხო და ახლა ხო ხედავთ ამერიკაში რა ხდება? როგორი კანონები შემოვიდა მკაცრი. და მე მგონია მარტო ამერიკაში არ იქნება ეს, ყველგან შეიცვლება ყველაფერი. შეიძლება საზოგადოებრივ წასული ქართველობა უკან დაბრუნდეს ისევ. დეპორტაცია გაუკეთო. კი, ერთხელ რასაკვირველია, რამდენი ხალხია, მარტო ქართველები კი არა, სხვადასხვა ქვეყნებში სამუშაო წასული, საცხოვრებლად წასული. ნუ კი ხა მე მეორე მხრივ ისინი მეწოდება, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ ცვლილებები სისწრაფით ვითარდება უკეთესობისკენ. აი ეს არის ის პატარა-პატარა არეულობები, პატარა-პატარა ქაოსები, რაც მოყვება სისტემის შეცვლას. გახსოვთ, როდესაც ლარი შემოვიდა ის პერიოდი საქართველოში. გახსოვთ? ხო. და გაუქმდა კუპონები. ხო. პატარა-პატარა ქაოსი ხომ იყო მაშინ საქართველოში? იყო. აი ამდაგვარი ცოტა ძლიერი ქაოსი, ცოტა ძლიერი ქარიშხალები ამ ხრივ, ამ საკითხში მოგვიწევს ჩვენ თავზე ვიგრძელთ ეს ყველაფერი. მაგრამ კი, ახლა მე არ ცხოვრობ საზღვარგარეთ, მაგრამ მეც გამიკვირდა, არ უნდა გამკვირებოდა კანონით და მე ჩემი თავი დავამშვიდე და ვთქვი, შეხომ იცი რომ არეულობები პატარა-პატარა ჩემ თავს უთხარი, პატარა-პატარა არეულობები სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით იცლება ყველაფერი და ასეთი რაღაცები, ნუ ახლა ამ არ ვიცოდი რა სახით იქნებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ პირველი ეს ამას კიდევ შემდეგი ნაბიჯებიც მოყვება. და შეიძლება ბევრმა ტირანად წარმოადგინოს ტრამპი, მაგრამ ის ამას აკეთეს იმისათვის, რომ თავისი ქვეყანა გადაარჩინოს. მაგით არა გასამტყუნი. რატომღა მიგრანტებს შორის არის ბევრი ისეთი ესე იგი ბევრი შეპარული ისეთი ხალხი, რომლებიც ტერაქტებს ამზადებენ. ხო, შეიძლება ტერაქტები არა, მე კარგზე ფიქრობ. ერთი პიროვნების გამოსვლას მოусმინე. ხო, საქართველოს შეიძლებაო, მამაკაცია, არ მახსოვს რომელი არხი იყო Facebook-ზე. შეიძლება ტერაქტები დაიწყოსო. ამბობს ახლა ის, მე უცებვე გავთიშე, ეს ინფორმაცია არ მოვიდა გულთა. შეიძლება ახლა შეიძლება ბევრი რამე მოხდეს, მაგრამ ჩვენ უნდა განვეწყოთ კარგზე.
ხო და ეს აქცია ამ არეულობებში უნდა მოვიდეს ხელოვნურად შექმნილ სხეულში და ეს აქცია შეეცდება იუდეველების ტაძარი აღადგინოს ხო ხედავთ იერუსალიმში რა ხდება ხო ეს იმის მანიშნებელია იერუსალიმში მეთქი ისრაელში ხო ისრაელში რაც ხდება ხო და მოდით მეც ამას ახლა შევამცირებ რადგან ის ყვება იმას რომ ერთიანი კონტროლის დამყარება უნდა მაგრამ ეს მაგას არ გამოუვა ვერ გამოუვა უბრალოდ всё უკან დედამიწა ისეთ ხას მოსცილდა ისეთ საწყის წერტილს რომ უკან დაბრუნება არ იქნება და ადამიანები რომ ამბობთ დაიწყო ადამიანების დაყოფა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ერთ-ერთ ვიდეოში მოусმინე რომ დედამიწა დაიყოფაო და თავისი ვიბრაციების მიხედვით ადამიანებსაც წაიყვანსო არა დედამიწა არ დაიყოფება ჩვენ ყველანი ვიქნებით ერთ ციფრში ერთ დედამიწაზე უბრალოდ მაგრამ ის ადამიანები რომლებსაც განვითარება არ უნდა სულიერად არ იზრდებიან თქვენ ჩამოგშორდებიან თქვენთვის იქნებით თქვენ უფრო იმათთან გექნებათ კავშირი რომლებთანაც ერთად თქვენ ერთ ვიბრაციაზე იქნებით ერთ ტალღაზე ხო და ამ ანტიქრისტეს უნდა ადამიანების ჩიპები ჩაუდგას შემდეგ სულები განდევნოს ადამიანებიდან და დარჩენ მხოლოდ სხეულები რომლის გაკონტროლება იქნება ადვილი ხო ეს თითქოს ფანტასტიკაა მაგრამ ბევრი ფანტასტიკა და ზღაპარი გახდა რეალობა თურმე რეალობა ყოფილა ისინი ყველაფერს აკეთებენ ადამიანების ხელებით ამიტომ ნათელ უცხოპლანეტელები რომლებიც მოვიდნენ სხვა სამყაროებიდან მომავლიდან უბრალოდ ძალიან უჭირთ ამასთან ბრძოლა რატომ და ადამიანის ცნობიერება უნდა შეიცვალოს თვითონ ადამიანის დახმარებით ადამიანის შიგნიდან თუმცა ისინი ცდილობენ ჩვენ დაგვეხმაროთ გვიგზავნიან ნიშნებს მაგრამ ჩვენ შინაგანად თუ არ შევიცვალეთ ისინი ვერ დაგვეხმარებიან ჩვენ უნდა ვისწავლოთ მათი მოსმენა იმისთვის კი რომ მათი გამოგზავნილი ინფორმაცია მათი რჩევები მოვიდეს ჩვენამდე ჩვენ უნდა გავისარდოთ უნდა ვიწიოთ ვიბრაციები ამიტომ ამბობ თუ ჩვენ ავიწიოთ ვიბრაციებს არანაირი არნაკების და ჩვენი მტრების გეგმები არ შესრულდება არანაირი თქვენ უკვე ბავშვები არ ხართ თუ თქვენ თვითონ უნდა იბრძოლოთ თქვენი მომავლისთვის იმისთვის რომ გახდეთ სრულყოფილი წევრები კოსმოსური ძალებისა კოსმოსური სამყაროსი თქვენ შეგიძლიათ ყველაფერი შეცვლაო იმიტომ რომ ბედი იქმნება თქვენი საკუთარი ხელებითო წინასამეტყველებები ეს არ არის მუდმივი აი წარმოთქვეს წინასამეტყველება და всё ეს უნდა ასრულდეს არა ის შეიძლება არ ასრულო შეიძლება ასრულო ის შეიძლება გაუქმო შენი ფიქრებით შენი სურვილებით შეიძლება დააჩქარო შეიძლება მატერიალიზაცია გაუკეთო ჩვენზეა ყველაფერი დამოკიდებული ხალხო ჩვენზე ჩვენი ფიქრები ჩვენი ცნობიერება ჩვენი გადაწყვეტილებები ჩვენ თავად უნდა შევცვალოთ თქვენ მეორე მოსვლას ელოდებითო მაგრამ თქვენ იესოს იცნობთო სხვა სხეულში ის ხომ სხვა სხეულში უნდა მოვიდეს მიიღებთ თუ არა მას და თუ ქვებით ჩაქოლავთ ან ისევ ჯვარზე აცმებთო თუ თქვენ ელოდებითო მეფეს რომელიც იდან ჩამოდისო ან ხელყუმბარა უკავიაო ხელში ან ავტომატი უკავიაო ხელში თუ თქვენ ასეთ ელოდებით მეფეს სახით შეერაღებულს ესე იგი თქვენ ანტიქრისტეს უჭერთ ხარს ისწავლით თუ არაო თქვენ ნახოთო ყველაფერი ეს სწავლებაში და ისწავლითო თუ არა თქვენ არ უკვაგდოთო ეს ყველაფერი მეორე სწავლების გამო ისწავლით თუ არა თქვენ გაიგონოთ კრიშნე იესოს ნათქვამი ერთდროულად და იესოს გამოაცხადეთ სხვების ღმერთად და ქვებს ესვრით და ბოლოს ამბობს ხო იგი ამბობს რაღაცებთან რომ სვაროგის დღე დადგა
კარგით, მოდით ამით დავამთავროთ. მადლობთ ყურადღების. იმედია ეს ვიდეო მოგიტონება და იმედია ქვების სროლს არ დაიწყებთ. მე თქვენ უბრალოდ კიდევ ერთი ვერსია მოგაწოდეთ. დანარჩენი თქვენზეა. გინდათ მიიღეთ. შეიძლება შემდგომ კიდე გააგრძელოთ, მოიდიოთ. შეიძლება რამე საინტერესო ინფორმაცია თქვენ ნახოთ და მომწეროთ. მე დიდი სიამოვნებით მივიღებ თქვენგან საწინა ისა თუ რამე ინფორმაცია გაგაჩნიათ, დიდი სიამოვნებით წავიკითხავ. მაპატიეთ ჩემო კარგებო, ბევრი რამე ჩვენ ცხოვრებაში ხდება ისეთი რაღაცეები, ისეთი მოვლენები ჩვენ ცხოვრებაში, რომ ჩვენთვის ეს არის უჩვეულო, მაგრამ სინამდვილეში რაც არ უნდა ხდებოდეს, რასაც არ უნდა ჩვენ ხედავდეთ, ეს არის რეალობა. ჩვენ კი წარსულში ცხოვრობდით ზღაპარში და მოგონილ სამყაროში. გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებებს.